შეიმოგვიერთა ხალბატონი იрма 베ციაშვილი, ხო სწორად, თომა ფ кварც რეაბილიტოლოგი, მასაჟისტი. სწორად ალბათ სხვადასხვა დაავადებების გამომწვევი საბოლოო შედეგის ყურადღება ხტება ხოლმე თქვენთან. როგორც არის سكოლიოზი, м-м, სკიფოზი და ასე შემდეგ, სხვა სხვა სახელები ხქוי არა. დიახ. Так შეიძლება деревати хромє сколіозис кифози ერთанче. І тут так магазиас сколіозіє сагіс габудова фронталосі в треші, ану херхемлісетіс გვერдити гадахра. Кифози та лордози, есарис უკვე сагіталосі в треші, ორიве тавис тавад херхемлісетіс дарква არის და ორივე патологія არის. Тут норმიდან არის гадахელი, რა თქმა უნდა. რომ მიвуbrunдат райцوءс амхерхемліс свіetis дарყვას ასე. საქვევეшіა. რა რამდენი ხსვირე. ძალიან შეიძლება იცი მე მგონი ყველა მეორე ბავშვი سكოლიოზი თქოს არა მე ოდესაც თქვენი გადაცემიდან მიმეღე მოწება ხო ну რაღაცებს გადავხედე ნუ შედაებით მომზადებული ვართ რომ წავძ გავიყავი აუდიტორიის წინაშე და აი იმ შედეგებმა და მონაცემებმა მე თვითონ გამოვცა მინდა გითხრათ და იცით ა მოვიწerve და მინდა რომ საზოგადოებისთვისაც ეს გახდეს ცნობილი. გამოიკვრა რომ ესე იგი სტატისტიკის მიხედვით მოსახლეობის 80% ავადობს ხეხემლის სვეთის და ფეხის ტერფის, იმტომ ესენი აუცილებლად უშუალო კავშირში არის ერთმანეთთან. ფლალტაფიანობა და ტერფმრუდობა. ესე იგი 17-18 წლის ასაკში, ანუ სკოლა, დამთავრებულ ბავშვებ ზემოკლაპარაკი ახალგაზრდებზე 50% დაავადებულია საადმმომაძღებელი სისტემის ამ დაავადებით. სკოლამდელი ასაკის ბავშვების 60%, თქვენ წარმოგდგენიათ ეს რა ამ ხელა ციფრია. და დაწყებითი კლასის მოსწავლეების 97%. ისე გამოდის რომ ფაქტობრივად ყოლა ბავშვი არის, ну, მეტ ნაკლებად, იმიტომ რომ სკოლიოზს აქვს თავისი ხარის ხების სკოლიოზს აქვს თავისი, ну, ესე იგი, ორი სახის ახსებობს, ესე იგი თანდაყოლილი არსებობს და არსებობს შეძენილი. თანდაყოლილი سكოლიოზები შეიძლება იყოს გამპიрогებული, თვითონ хэхэмли сеტის аномалиით, ану იყოს солисებული малები, იყოს даматевити нეკნები, ани იყოს малисхеули შეუკრელობა, ლუმბალიზაცია, акალიზაცია, მაგრამ ხოლე ეს ტერმინებით არ დავუთითავ, მაინც დამის. ამიტომ ალბათ საავადებულო არის, რომ პრობლემა ძალიან ადვილული ასაკიდან, ათღეული ასაკიდანვე უნდა აუცილებლად იყოს орთოპედიული მაგრამ ეს სკოლიოზი შეძენილია, ალბათ უკვე ეს არის არ სტანდარტების არ დაცვის შენაზენი სკოლიოზს რაც ეხება, შეიძლება იყოს დისპლაზიური შენაზენის სკოლიოზი, აი სასკოლო სკოლიოზი, აი ესეთი ტერმინიც არსებობს და რა თქმა უნდა აი ამას ყველაფერს განაპირობებს ის რომ თავის დროზე არ არის შემჩნეული ბავშვის ანდეგობის დაღევა, ანუ ანდეგობას რაც ეხება ეს არის ადამიანის თავის უფალ დგომა, ესე იგი პოზა კუნთების განსაკუთრებული დაძაბვის გარეშე. ანუ სწორი ტანდეგობის შემთხვევაში ხეხემელს და ზურგის კუნთებს ასე უცლეს კუნთებს ყველაზე ნაკლებად ატვირთავთ ეძლება. ხო და აი ტანდეგობის დაღრევასა და سكოლიოზის პირველ ხარისხის შოვის განსხოება არის მხოლოდ რენტგენოლოგიურად. იმიტომ რომ შეიძლება არ იყოს سكოლიოზი, მაგრამ იყოს პასიოვი ტანდეგობის ბავში. უამრავ გამზერს ის დამოკიდებულია ეს არის დამოკიდებული ასე ალბათ თუ კაცრავად გააცვდნებთ მაყურებელსაც უამრავი კითხვაები ექნება და მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მათ რომ აუცილებლად მოგწერეთ თქვენი კითხვები ჩვენ Facebook გვერზე და არის კიდევაც კითხვა და ბარემ მომთით დავსვათ ჩემი შვილის ჩემი შვილის სკოლის ჩანთა უმძიმესი არასებობს ნორმა რამდენი კილოგრამი შეიძლება ატაროს ბავშმა ეს მეც გამიგია რომ აღემატებოდეს 3 კილოგრამს அதே შემთხვევაში 3 კილოგრამს აღმოდა აღემატებოდეს ეს ეს ესეც მეტყვირო ძალიან სტანდარტები ესეც თქვირო ძალიან ანუ ესეც რაღაცა стереოტიპი მეკონა მე მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იქ ეს ნამდვილად შეიძლება იყოს გამომწვევი მიზეზი არა ისეთ რა ისე რომ ჩემა ნაცნობებ ანუ ჩემა პაციენტის ჩემი პაციენტის მშობლებმა შეიძლება იყვნენ ციგნები სკოლისტვის და შეიძლება იყვნენ ციგნები სახლისთვის ანუ ბავშო მაგ მოუწიოს აი ესეთი ძიმე ჩანთის ტარება так в этом случае ам зурк чантас матаребен холот сам харц раз албат კიდევ უარესი შედეგია იმიტომ რომ ხო ერთი მხარეს და თუ ისი საქმე აღაშია თუ ეს дроулат იქნება აღმოჩენილი დაбали харის ხის сколиоზი აბსოლუტურად განკურნებადია დაбали харის ხის сколиоზი საქმე აღაშია ბავშვი მიცეთ მაგარი სა ოლიმიცეთ ортоპედიული балиში საქმე აღაშია კარგი ორგანიზება გაუკეთოთ იმ ადგილსადაც ბავშვი მეცადინოს ეს მით ანუ ეს შესათყვისი უნდა იყოს მისი ფიზიკური ზომების, მაგიდის სიმაღლე, ასევე სკამის სიმაღლე. კიდევ გამიგია რომ ფიცარზე უნდა ეძინოს ბავშვს, ბავშვები და ხომ ყავს ეს. ის არ არის უხილავად, კარგი, იცით, ჯამთელმა ადამიანმაც რომ დაიძინოს მყარზე, რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება. ეს მე მგონი პრობლემა აქვს თუ არა, მე მგონი მაინც ჯობია რომ ბავშვმა თავიდან. იმიტომ ხერხემალი ამ პოზიციაში განტვირთ, განიტვირება ხერხემალი. ბალიში რამდენად არის რეკომენდებული? ბალიში დაბალი. დაბალი ბალიში. сум кладу балишоба, შეიძლება патради дискомфорту შეუхնас, მაგრამ дабара. А я ме бавшубидан миყვარდა პირიქით, ძალიან მოაღალ. 2 და 3 ბალიში მქონდა ხოლმე, დაлагоბულ როდესაც სულ მეჭუბებოდი. ხო, დაახო დამჯდა ზინავსა დედაჩემი მეუბნებდა. Ага, агерჩერდით, იმიტომ რომ ფიზიკურად თქვენ ძალიან ესეთი қарги და тхелиაღნაგობის ხართ. შესაბამისად, კონტური სისტემა გექნებათ нази და сусте, амитом ай რაიჭას თქვენ ხეხე მას აგიფიქრიათ თამაზე? ეს არის 23-ე პატარა ძვალი, რომელიც ერთმანეთზე არის შეწყობილი და ჩასახსრული, ხო? თქვენი ყესიოგოვანი აპარატი და კონთური კორსეტი. ამიტომ აი კონთო კორსეც რაც ეხება, ხო? ადრეული ასაკიდანვე ბავშვებს სამკუნალო ფიზკულტურა. ეს არ არის რაღაც ისეთი რთული, ეს უბრალოდ ჩევაში უნდა გადაეზარდოს. ისევე როგორც ბავშვი დილთ მიდის და ხელპირს იბანდა, ამას ყოველ წუთში შეხსენება არ ჭირდება, ხო? ჩევაში უნდა გადაეზარდოს. მე ზუსტად ისი დავაკონკრეტოთ. აი, ცით როცა ბავშვი იღებს უკვე ბზანებას. როდესაც ბავშვს ეთქვი რომ აი გააკეთე ეს ასე და ის გამოიმო, რაღა სამი წilis ბავშვი უცხადე გამოიმო. და რა მდგომარეობია ეს? თუნდაც მასაჟები რომელიც დაბადებიდან უკეთე და დაბადებიდან სამ თვეში იყება ბავშვი. კი, მე პირადად მუშაობ მედკაპიტალის კლინიკაში, სადაც ortopedeული კონტროლი ხდება სამ თვის ასაკიდან. 3-ის, 6-ის, 9-ის და ანუ თანამდე ასაკის ბავშვის სამჯერადი სტოტოპედის კონსულტაციას. და ის დისპლაზიები ზუსტად აი ეს ბაძაყის ძვლის თავის განვითარება, ეს პირდაპირ ქაშეშია سكოლიოსთან. იცით, აი უצב გამ, უצב არაფერი არ გამოაჩნდება. ის თავის ძროზე უმკონალებელი დისპლაზია, ხო, ანუ დისპლაზიასაც განმარტავ რა არის, ეს არის შემართებელი ქსოვილის განვითარებლობა. კეისメჩი მარტაველი ქსოვილი აღარ არის საჭანადო ჩამოყალიბებული და განვითარებული მოთა ეს ყველაფერი ხა დათის მაგალითზე ვნახოთ უკვე და თან გავაკეთებთ საუბარს ამან თორი როგორ მოვასწრებთ და ვისაუბრებთ ანუ რა წელაზე მთავარია, ესე იგი ბავშვი თავიდანო მიგურა გალხათო ჯენა იყოს და სუ ვარჯიშობდეს რომ ეს კუნთები გაიმაგროს. კი, რა თქმა უნდა. მე რა შევო სქემა, ვით შეიძლება შევაფასოთ ბავშვის სტანდეგობა, ანუ ამitsus რა არის აუცილებელი სამედიცინო განათლება გქონდეს დედას და იყოს ექიმი ან რეაბილიტოლოგი ან მასაჟისტი. უბრალოდ შეფასება უნდა მოხდეს დედის მიერ დათვალიერება ხშირად. გეიხათი დედა пайми пайми ცე თუ თვალი მოდი მოდი აი აქ დაწექი თავით იქით აი აქვე კითხვასაც დავსვამთ ბარემ ახალი კითხვა მოვიდა ბავში მეცადინობის დროს სულ წამოვევი მდებარეობაშია წერს და კითხულობს მხართეძოზე მე კი ვსველო სახში გავაკონტროლო მაგრამ სკოლაში სწორად დრომაზე როგორ ვიზრუნო ეს ადრე იყო ალბათ რაღაცა საფუძველთა ეპოქაში აა ფილმები გვაქვს ნანახი რომ მერクセ გაჭკვინი და ამს დარიყავი და ეხლა ამას არავინ არ აკონტროლებს ხო ალბათ ხათე შოუ ის აი კომუნისტების დროინდელი ხელები უგან და ნი სწორად ამ დროს ტყვიის ისეთ რეჟიმში მუშაობს მობილიზებული ადამიანები ანუ რაღაცნაირად ამასაც უნდა ქნას უბრალოდ რომ რომელიც 26 წლის ასაკში ძალიან თფულია იმიტომ რომ 26 წლის ასაკში დაიწურდება საერთოდ იცით რა? ყურადღება, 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 ისევ და ისევ. როგორც ნერქსე საჭიროება ზრდის დროს, ხო, ახალგაზრდათა ნოჩს ასევე ბავშვი. ასე ხშირად გამიგია იგივე ჩვილ ბავშვებში რომ არ ჭირდება მასაჟი და რატომ გავუკეთო. ანუ აუცილებელია ჭირდებოდეს, რატომ არ შეიძლება ეს უბრალოდ გამაჯანსაღებელი კუთხით გაკეთდეს. გამაჯანსაღებელი თალცას ის და რა თქმა უნდა შეიძლება გაკეთდეს, იმიტომ რომ მარტო ტანდეგობაზე და ზოგად განვითარებაზე არ მოქმედებს დაデვითად მასაჟი, დაデვითად მოქმედებს მასაჟი იმუნურ სისტემაზე, იმუნურ სისტემა სისხლის მიმოქცევაზე. და ეს კუნთების გაძლიერება ხდება ალბათ და ასე შემდეგ. ჩემთან სტუდიაში მემგონი ეს ესე კომფორტულად ჯერ თავი არავის არ თქვი როგორ დღესთან მგონი ცივადა. ახლა расაკეთებთ ხო ესეც बारेმ რა ახსნათ. ახლა ვაკეთებ კონتبه სტიმულაციასს. რა თვის აღნაგობაზე რა შეიძლება ეხლა ესე თუ შეი აღნაგობა პირველ რიგში დგომში უნდა შევაფასოთ აუჩილებლად. Ну ძალიან მცირე ракеტის ნარჩენი მოვლენა, ანუ ნეკნების მაღალი დგომი, თუმცა განსიმეტრიული. ასე რომ, that's ძედა შეიმძليا დავამშვიდოთ, რა თქვა, ძალიან კარგი ვიציყავს. That's такого чуيدا да тут. Ох, пасарий. Там кое-მეორე ბლოკია, mortilad, განბული, აა დავით, ხო, დღეს ჩაკიტია ვიმიღებია მასაჟი, კაკეთერია. ოია, ესე პიქთვა მოვიდა, რას ნიშნავს? კისრის ოსტეოხონდროზი და იყურნება თუ არა მასაჟებით? საქმეაშია, იქით ოსტეოხონდროზი არის შეუქცევადი პროცესი, ანუ ის რაც უკვე გვაქვს, ხო? აი, ამის უკან დაბრუნება და აღდგენა და რეგენერაცია ძნელად ხდება ძალიან. ганкурнаებას ჩვენ ვეხეთ ხანგრძლივ ремисіის პროცესს ანუ კარგად ყოფნის პერიოდი როდესაც ფიზიკურად ადამიანს აღếpებია აწუხებს და ასევე ვიზუალურადაც აღếpები აღიტყობა მაგრამ დროდადრო ამ ქონალობის გამო აღებააა უצილებელია და მასაჟით ганкурнаება ეს ცოტა ისეთი ნათქვამია იქით მაგრამ სხვა ქონალობის საშუალებაც აღარსებს ნუ ხო წავის შემთხვევაში რა თქმა უნდა მედიკამენტოზური ჩარევაც საჭიროა ფიზიოთერაპიაც საჭიროა მაგრამ профилактики ста превенции из донезе, რა თქმა უნდა, масаჟი, ცურვა, ვარჯიში, ვარჯიში, ვარჯიში და ვარჯიში. განmtrlდი, ზეაზე დადიხარ ხო? ცურვაზე დადიხარ. იმეგა ცურვაზე. ახლა რა თქვათ დადიხარ. აბუტონებო, მეიცეთ რა მაინტერესებს, აი თავი და რო ახსენეთ, რომ როგორც ხელპერის დაბונה, ასე უნდა იყოს ის ვარჯიშები, აი ეს მოძრაობები რო გვითხრათ და გაჩვენოთ, მones ვურთით И это так, мы вообще, а, а специальный комплекси варижишебис. Да, эс варижишеби индивидуалურად ирчева бавшучтись миси танис гмомаревидан гану грамодене варижише, раткомнда, семизлия, гачвен мат. Потому что у вас мшобов, албат ара اكو сашвелаба имиси, то тудац целицатчи ордже ригиве иском фа массажис комплекс и, как сказать, таотарос, таотарос покрнула бы, да, аmito ты შეიძლება, что сахлис пиробებში рагаца хелშეцқоба кондес, бауш сигиве, რომელიც შეიძლება 5 кг-იან çanttas atarabs qovoldge. პირველ რიგში çantta onde shevabs ubkod. მაგრამ სამწუხაროდ, სკოლის განრიგი, სკოლის ცხრილი არ იძლევა ხოლმე ამის შეთქმას. და თზი სიმდა ამ მოწნარო მე როენი თქვენთან შეიძლება როგორ გააგრძელებს მაგრამ ახლა ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ქალბატონო ერთმა და იქნება აი ეს მოજરાობები ვანახოთ აი ეს ბურთის გამო ბურთის რა შეიძლება ხდება და მე ინტერესებს ჩეხოვის თოფი ვიქროა ეს ბურთი აუდი მაისური ჩავაცოთ და გავგვეყინება ხო მაისური მაინც ჩაიცვას უცბად და რა ვეღარ მოასწრებთ ხერხემალი როგორი ან ხერხემალი როგორი ხო ა ეს ის ნილია თუ ესაა ბトゥ კი ბატ და ესე გამოდენი მე მახასიათებელი ეგ მე ჩაიცვი მოდი გამოდენი მე მახასიათებელი ასევოს ღისმიხედვითაც რა მახასიათებლებზე ეს სასაუბროა ნაბაგერი ის თავის სწორი დგომა საკისიმეტრიულობა მხრებს თავის სიმეტრიულობა საღძევე ჯეკლების სიმეტრიულობა მოგვიყოთ განგავაკეთოთ ბურთით აა ცებ ფეხის ტერფის აბა დაჭექი აბა გადაჭექი ბუჩა გადაჭექი გადაჭექი კარგად კარგად ფეხები წიმოს წიმოს წი ხელები უკან გადასწი და აი ესე ფეხები მოხარე მუხლები და აი ესე ზოგით გადაგორდი და შესანიშნავად განტვირთვა ხდება ამ დროს ხეხემლის ოღონდ თავი აღდარტყა ძაგი გად და საერთოდ რავთან შევიცი ანალოგიურად შეიძლება გადმოტრიალდე გვერძზე გვერძზე გადმოტრიალდე და წექი გვერდულად გადაწეკი ბორცე ფეხები გაასწორე გაასწორე ფეხები ეს ფეხი გაასწორე ჩაცეი ჩაცეი და აი მოხო აბა და თქვენ შენით უნდა და ახლა ეს პირველად აკეთებს დავითი და მეორე მხარეს შეიძლება იგივე გააკეთო გადაწეკი ბორცე და აი იმოგრავე თავისუფლად იმოგრავე აი ესა გაგო რეპორტი វិញ ბავშვისთვის საკმაოდ გასართობი და სასიამოვნო პროცესია. ანუ ამ შემთხვევაში ყველაზე მეტი პრობლემა ვისაც აქვს ალბათ სკოლის ასაკის ბავშვებისთვის. თუ ეს ვურთი არ გocomხვებს რა იმისთვის ვარჯიში რჩებულია გავაკეთოთ. Варджише, сеבו суам რა, ярис ми телекомплекსი. მაგრამ მაინც ალბათ აღჭირდება, რომ საკუთარი და მარტვი ზურგზე წოლთი, ვარджиში, მაკრატლები, ველოსიპედები, გამართული ფეხის აწევა, ну ეს ყველაფერი თუნთვით რეჟიმში კეთდება, რა თქმა უნდა. და შეიძლება ეს, რომ თვით სიტუაციამ შობელმა გადაწყვიტოს, რომ აი ეს ვარджиშები მინდა რომ გააერთოს, ალბათ მაინც ეს აღჭირდება. სასურველი არის თუნდაც ერთი კoursი მყნალობის ჩაიტაროს და იწოდოს შობელმა აი ეს ვარджиშევი, თვითონ შეისტალოს ეს ვარджиშები და მე ზენამხედელობით. მაგრამ ჩვენ რატოღაც გвахასიათებს ხომ რაი კარგი ვარჯიში, ან კარგი წამალია მოდი თქო და საყაველთაო მკურნალობა ციტყობები ხოლმე. ამ საყაველთაო მკურნალობა ხა მადლობა რომ ეს აღარ არის ის პირობები რომ რაღაცა ესეთ თვითმკურნალობით დაკავდეს ადამიანი. მით უმეტეს როცა აი ესეთ ეფეზულ დაავადებასთან გვაქვს საქმე, როგორიც არის سكოლიოზი. მაინც მიმართოთ პროფესიონალებს და გავითვალისწინოთ მათი რჩევები ალბათ. აუცილებლად. და მოდი თაი ბოლოკი თყვაც დაავსვათ. ვარჯიშები შესაძლებელია თუ არა სიმაღლეში მატება? საქმეშია თითი გენეტიკური რეზერვი რაც აქვს ადამიანს ის აითვისებს იმას მაქსიმალურად ხელშეწყობის პირობებში ანუ თუ ჩატარდება სწორი და მიზანმიმართული მკურნალობა რა თქმა უნდა ეს იქნება ხელშეწყობის ფაქტორი მაგრამ ისე რომ ანუ დასეც რაღაცა აფერხებს ალბათ იმ შემთხვევაში этот гадцелов спецхеба есть вот такая агрессивная чарева есть у организмов есть даладоба есть именно рох адам не онда гаизавду сим когда как надо цена в прессаше гомоквекнебуле эти ganzhadebebi ро зрди симаглеше ერთ твеше 20 см зрди симаглеше гарантий гарантий не надо нам делать аргументар чел гадцелов и кэти диди матлоба ა ბұл აღრჩევა მოგვეცით, ანუ ისეთი, ყოველ ყოველს, რასაც აძლევთ. ყოველს, რასაც აძლევთ, ეს არის ის რჩევა, რომ უნდა ვივარჯიშოთ, უნდა ვიაქტიუროთ ფიზიკურად. ერთ ადგილზე გაჩერებული ნაკადულიც გადაიქცევა ჭაობად. მოძრაობა, მოძრაობა, მოძრაობა. ჩემოთერკო არის. კეთილი, მაყურებულ츠 კი, ამშედობებით და ხვალ 12 საათზე ისევ თქვენთან ვიქნებით.